დაუბრუნდით ქართულ პოლიტიკას, ქართული შიდა პოლიტიკა და გიორგი ბრწყინვალე. თქვენ ძალიან არ გიყვართ, იმიტომ რომ იმდენი რამე გადაწერილი, მაგრამ აი ეს გიორგი ბრწყინვალეს მოსვლა შორი აღარ არის თქვენ შოს აღარ არის. არა, ნამდვილად შორი აღარ არის, იმიტომ რომ ცოდვა ჩემი ხალხი, ჩემი ქვეყანა. დაიღალა ხალხი ცითი წლების განმავლობაში რაღაცა დადებითია ისეთი ხალხისთვის თითქოს არც გაკეთებულა იცით მაგრამ მე ვიტყოდი რომ გიორგი ბრწყინვალის დროს მართლა ძალიან უდიდესი საშინაო საქმეები გადაწყდება ყველაფერს თავის ადგილს მიუჩნევს ძალიან ძლიერი პიროვნება სხვათა შორის და მე რას ვეძებ იცი ხედვაში ყოველთვის აი დაბალ ფენას რო ეძახიან ხალხს მათში ვხედავ მე ძალიან დიდ სიკეთეს იცით ხალხი მუშაობს ხალხს აქვს შემოსავალი მოკლედ რომ თქვა იცით და ხალხი სახეზე ბედნიერ ღიმილს ვხედავ და სულ სხვა ცხოვრებაა ეს იცით და ის წინასამეთყოლებები რაც ამასთან დაკავშირებით მაქვს იცო მეტუნეთ ქართველებს რომ ყველაფერი ასრულდება აბსოლუტურად საქართველოში სიმშვიდეა არავითარი ომები ტერიტორიული არავითარი ისეთი მეზობელ ქვეყნებთან დაუშვათო ტერიტორიებში იქაც ომიან რაღაც ამას მე არ ხედავ პირიქით აფხაზეთის სამაჩაბლო გაერთიანებული ჯარი ფაქტურად დღეს ჩვენ არ ყავს ქართული ჯარი ძლიერი ჯარი გვეყოლება იმდენი რამე მაქვს ნათქვამი საქართველოზე რომ რა გიქრათ ეხლა ფაქტურად ვიმეორებ ამას და ის სიახლეები მე რაც მოდის ყველაფერი არის მომართული სიკეთისკენ აი ისი თქვა მინდა და ახლა უფრო გამძაფრებულს და უარყოფით და ჩავარდეულ და ესეთ რთულ პოლიტიკას არ ვხედავ და ამიტომაც ამას გამოვხდა კიდევ ერთი რამე მინდა გითხოთ აი ეს აღელვება და ეს შფოთი რაც ახლა საქართველოს დაკავშირებული ამ კანონთან რომელიც მიიღეს თითქოს და ეს ვახავს მართლმადიდებლების უფლებებს საქართველოში რაღაც ემოქრება მართლმადიდებლობას რაღაც საფრთხე და ის კანონებს მიიღებენ ევროპის თქვა დავალებით ქართველები რომლებიც ტრადიციასთან არ მოდის ჰარმონიაში პირველი ვიტყვი რომ ამ კანონს მომავალში გამოიწვევენ აუცილებლად შეცვლიან ესეთიც არ შეგება რომ აუცილებლად მართლმადიდებლობას კიდო არაფერი არ ემოქრება ეს ზღაპარია არ დაიჯეროთ და ჩემი წინასწარმეტყველება ისევ 1992 წელს ნათქვა საქართველო ვერც ამერიკელს დაემსგავსება და ვერც ევროპელს ბატონებო საქართველო დღეს კი კარგავს თავის სახეს ჩვეულებებს ზნეს ტრადიციებს ასე რომ ვთქვა მაგრამ საქართველო იბრუნებს ისევ თავის ზნეს ჩვეულებას ტრადიციებს შემოკარგებო ქართველი ისევ ასე რომ ვთქვა ქართველებად ვრჩებით და ვერავითარი ძალა ჩვენ ვერ დაგვანგრევს ეხლა იმ ხალხსაც რას ვერჩით იმათ თავისი ცხოვრება აქვთ და თავისი მაგრამ ეს უნიშნულოვანეს საკითხად თვლის თვითონ საქართველო თვითონ ეკლესია ხალხი და ახლა ამის წინააღმდეგ ძალიან ძნელია რომ იბრძოლო და არც აზრი არ არის და არც არ არის საჭირო ამის ბრძოლა მოკლედ და კონკრეტულად უბრალოდ ყველათ ნერვიულობს ეკლესია და ხალხი ამ თემებთან დაკავშირებით არაფერი საქართველოს მაგ მიმართულებით გადაგვარებას და გადაჯიშებას ეს არის ზღაპარი საქართველოს ჩვენ ისეთი ერი ბატონ რაც დედამიწა არსებობს და ბართ ყოველთვის ვიქნებით ყოველთვის ძლიერი ერი ჩვენი სახე ქართული ჩვენი გენი და ის კოდი შემოკარგებული არის ჯანსაღი ძლიერი ასეთი რაღაცები ყოველთვის შემოგვიტანს მაგრამ ყოველთვის მოვიგერიებთ ნუ გეშინიათ სოფლიო ეკონომიკის კრიზისთან დაკავშირებით უნდა გითხრათ 99% კარგავს ყოველთვის გასო 92 წელს მიწერია ეს წინასამეთყველება ეკონომიკური კრიზისი იქნება ძალიან დიდი მაგრამ ამ კრიზისიდანაც გამოძრებელი იქ ჩინეთთან დაკავშირებით ხელოვნურად შექმნილი კრიზისებია ჩემო კარგო ამას ეს მე ვიცი ზუსტად ხედავ და
ამას ხო. Ну чинет ეხლა ისეთ პოლიტიკას ატარებს, რომ აღზიარებს ევროპა ამერიკას და თავის ადგილს მიუჩენენ და რუსეთს რომ გონია რომ ჩინეთი მოკავშირე, ეს არის ტყუილი, არ დაიჯეროთ, არ დაიჯეროთ. ჩინეთის ერთი ბრძანება ამერიკიდან და დაიწყებს ამერიკის და ამერიკულ თამარს იწყებს კი არა ეს იგივე ამერიკა. Да, მინდა კითხოთ კიდევ თქვენ გაქვთ წინასწარმეტყველები მიწისძვრების, კატასტროფების, წყალდიდობების და სხვა ბუნებრივი მოვლენების შესახებ. Თუ ემუქრება ეს საქართველოს განსაკუთრებით გლობალურად, თორემ ხა მიწისძვრაც იქნება, წყალდიდობა. Საქართველოს ის არის, არ მიყვარს ამ წინასწარმეტყველებზე წინასწარმეტყველება. Იმას დავწერ ხოლმე წიგშიც კი მაგ ნათქვამს, მაგრამ ყოველთვის ვიძახება წყალდიდობები, პატარა მიწისძვრები ეს არის, მაგრამ ღმერთმა დაგვიპაროს ის რაც ხდება ამერიკაში. Ой, ჩუნამთან იაპონიაში. ჩუნამები იაპონიაში, ჩინეთში. თქვენ ეს წინასწარმეტყველი 2000. Რა თქმა უნდა, ვიცი. 8 წელს და უფრო აღწევს. საქართველოში ასეთი რამ არ არის, ახლა ვერ ხედავ იმას, ღმერთმა დაგვიფაროს, პირიქით. პირიქით ხდება და ძალიანაც კარგი. ეხა დავედი. მინდა გითხოთ საქართველოს თქვა მიმართულებები. თქვენ წერდით, რომ ძირითადად მაინც იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობა. იქ აი ეს ახალი საწარმოების გაჩენა და პლუს კიდევ ამბობდით, რომ შემოდიან ახალი ბიზნესმენები, უფრო სწორად ჩნდებიან ასპარეზზე ახალი ქართული ბიზნესმენები. რა თქმა უნდა. რომლებიც სულ სხვანაირი ხედვით, ასწავლი, დასავლეთში ან პრაქტიკის გამოყენებით. მე დაწერილი მაგ და თქვენამდე. ის იმედიც ქართულებს ეხლა არა აქვთ, რა გვეშველებათ, გაიზახიან და აი ზუსტად ეს ბირთვი და ალბათ კიდევ სხვა მრავალი რამე. ქართველებო გეშველებათ, დამიჯერეთ, მე თქვენ არასოდეს მომიტყუები ხართ. ყველაფერი სრულდება ისე ზუსტად, რასაც ხედავდა. ამ საკითხში რაც შეეხება, რაც ახლა თქვენ მე ჩამომითვალეთ, ეს ჩემი სიტყვებია და ეს ყველაფერი ასრულდება, რა თქმა უნდა, და ერთ-ერთი ძლიერი, ეკონომიურად ძლიერი ქვეყანა ვიქნებით მომავალში. იმიტომ რომ ჩვენ ისეთი დაუცული მიწა გვაქვს, რომ ყველაფერი მოდის ჩვენს მიწაზე, არ იზარმაცოთ, არ ვიყიდოთ უცხოელებს არც ერთ შემთხვევაში. ის ორი კვადრატული მიწაც კი პურს გაჭმევთ, დამიჯერეთ. იმიტომ რომ საქართველო არის 60 მართლა 60 და რასაც დათესავ ფაქტიურად ის მოდის, არაფერი არ ქრება. ჩვენ დიდარი ქვეყანა ვართ.